გამარჯობა ბავშვებო. დღეს ჩვენ ვისწავლით ჩიტის ხატვას. სამუშაო მასალისთვის დაგვჭირდება თაბახის ფურცელი, უბრალო ფანქარი, წყლის საღებავები ან ფერადი ფანქრები. პირველ რიგში ხატვას ვიწყებთ ფურცლის ცენტრში ოვალის დაფიქსირებით. სახის ნაწილი გამოვყოთ რკალით. გავუკეთოთ ნისკარტი და თვალი. ხაზის დაბლა აღნიშნოთ ფრთა და ბუმბულები. შეგვიძლია გავუკეთოთ კუდი. ახლა კი ჩვენი ჩიტი დავსვათ ხის ტოტზე. ამისათვის მარჯვენა და მარცხენა მხარეს გავალოთ ხაზები. ახლა კი პარალელურად აღვნიშნოთ ფოთლებიც. სურულის ამ შეგიძლიათ დაამატოთ მზე და ღრუბლები. ამით აგება დავასრულეთ. გასაფერადებლად ვიყენებთ წყლის საღებავებს ან ფერად ფანქრებს. მე კი დავალოდები თქვენს ნამუშევრებს კომენტარებში. დროებით.